რამ. აი ეხლა ხო მოდის მანქანა, შეიძლება ცოტა მოგვერიდოს ეხლა რახან აქ ვდგევართ, მაგრამ გიზები დარბიან ეგ. მტვერი ხო მტვერია და აბა შეხედე რა ამბავია ეხლა აქ. ჩანგრეული, გაუბედურებული, არც უფროსი არ აქცევს ყურადღებას რამდენჯერ ხან მის დავაბარე, ხან მის არა, აი ესეთ არის. აი ერთმანეთს უქცევენ მანქანების გიჟებივით დარბიან. აღარ შეგვიძლია, ჰაერი აქ არ ვარგა. ეს ხმაური ხო რო ნახეთ, დარღვეულია კედლები სახლისაცა და ყველაფრისაი რა. სად წავიდეთ? რა გავაკეთო? რამდენი წელიწადია ესე ვეწვალებით. რამდენჯერ გავაჩერეთ მანქანები, ხო, არაფერსაც არ აკეთებენ. აჰა, ფაქტი არის, რა დღეში ვართ და რა უბედურებაში ვართ. აი ეხლა ნახე, თუკი ეხლა გამოიარა ისა ნელა, სხვა დროს გამოიაროს აბა ესე ნელა. როგორც გიჟები ისე დარბიან. აჰა, აბა აი ეს ბრახვა ბროხი და ეს ხმაური ეს შეიძლება? არ ვიცი მე დავაბარე უფროს რამდენჯერ დავაბარე, მოგვხედეთ. მოგვხედეთ, დავიღალეთ უკვე, მაინდამაინც რაღაცა უნდა გამაფუჭებინოს, არა? რა უნდა გავაჩერო, დალავნებულად უნდა გავაჩერო ხოლა მანქანები. მეტი გზა არა მაქვს, აი დავიღალე რა. არც არ იტყვიან რომ კაი ქალიაო, რებს აკეთებსო ამდროულა ქალი. აი ესე ვიტანჯები და იძულებული ვარ უნდა ვიჩხუბო, იძულებული ვარ უნდა ამ მანქანა გავაჩერო რაღაცა უნდაო. აღარ შემიძლია და ვის მოვეფერო გენაცვა ეკა. აღარ შემიძლია რა. მე შოფრები ხო უნდა იმას გააფრთხილოს ან უფროსმა ან ნელა გაიარე. ან რაღაც არა. აი ეხლა ისე მიკვირს, აი ესე ნელა რომ მოდის. როგორც გიჟები ისე დარბიან. მე უთხარი მე შოფრებს უნდა გავაჩერო ხოლა მანქანები მეთქი და ჩვენ არაფერ შეგვიძლია, ჩვენ რა შეგვიძლია მართალია. თუ უფროსი არა, მაგათ რა, მაგათ ეგენი ფულის გულის წინ არიან გამოსულები აქ. სულ არ აინტერესებთ აქ. მე რა, მე მაწუხებს თუ არა. დავიღალე უკვე. დავიღალე, ეს სიცოცხლე აღარ მინდა, დამიჯერეთ რა, აღარ შემიძლია უკვე რა. რა უბედურობა, ხმაური, მტვერი, მერე ეს ჯანჯღარი. აი მაღლა ხტუნაობს, სახლი ხტუნაობს, დამიჯერეთ რა, ისეთი მდგომარეობა არის. აი ჩავარდნილი კაცია გიგაური გივი და იქ ვერ ვისვენებო რა, იქამდე ისე ადის ეს აი ეს ბრახაბრუხის ხმა და აი ამ საშინელი სიარული ამითი. მთავარი მოთხოვნა რა არის თქვენი? მოთხოვნა შვილო ხო უნდა მიხედო გზას არა და ან უნდა გააფრთხილონ შოფრები ამ გზას ხო ვეღარ დაუშლით ჩვენ არ არსებობს ხო? გაარემონტოს, გააკეთონ ესა გაკეთებული საქმე არის. მიხედონ აქაურობას და გააფრთხილონ შოფრები, ან ნელა გაიარონ და გაარემონტონ გზა. კაი რა. იქამდე რაც უნდა მე მიმიყვანო, წეღანაც ვთქვი, ამდროულად ქალი ვარ, რომ მე ცუდი რაღაცა გავაკეთო აქ. გამოვიტან აი ერთი ვედრა ისა მაქვს. ლურსმნები და აი დავყრიან. აი ესე ვიზამ..